გაუმარჯოს მიდი. გაუმარჯოს, მიდი. გაშო ბძამი რა ვარ? ო, რა ვიცი, ბიჭო, დანაპირს არ მიხსნის ისევ არა. რა იყო ხო არ მშვიდო? რა მშვიდობა ბიჭო? ლამარია მიდის ორი კვირით დედამისთან ბიჭო. მერე ბიჭო, მაგნაირი კაი ინფორმაცია შენ ბოლო ექვსი თვე ჩემთვის არ გითქვამს ბიჭო. ლამარია ნუ მიდის ბიჭო, მერე დედამისთან ორი კვირა მარტო იქნები სახლში. წევიდა გულაღობა ღლიცინი მთელი ამბავი იქ ქალები ზაყვანა დალევა წამევიცვალ გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი, იყურება, ეგერ ფანჯრიდან არ დამინახოს ბიჭო, გაჩერდი. მაგას გონია მწყინს მე მაგ ამბავი რაც და არ გამეღიმოს, განა რამე არ იმას არ იეჭვიანოს ბიჭო, არ წავა მერე მაგი არ ეგერ რაც რა ჭკვიანი ხანდახან ბიჭო შენ სიტყვი ჭკვიანობს და წელიწადში ორჯერ სამჯერ გაარტყამს იმნაირს კაის. შენ იყურება. ხო ხო. გაჩერდი. დამძუხრეული სახე მეიღება. შენ მომიყევი რას აკეთებ შენ რა ხდება? რა ვიცი ბიჭო, ჩემი შენ გითხარი, ზაღან ისე დაიწყე, მეთქვი ჩემ მამამ ყოფა თქვა, რო დანა რო დამკრა ძამი სისხლი არ გამომივა ისე პატარა შენ მამამ მომიყვანა ხასიათზე თუ არა. რა ხდება გამაგებია კაცო მითხარი. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი დამანებე თავი დამანებე. მე ბიჭო მითხარი რა ხდება ამოღერღე ახლა. აა იმასთან ხო არ იყავი შენ? მზიესთან რო დადიხარ. სექსის დროს არ გეიხადა ხო? მაგ ჩატლახმა გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი, ჩემ ბიჭო, რაც მზია კი არა, სახლში ვიყავი გუშინ მე. სახლში ვიყავ გუშინ და ბიჭო, ვერ დავიძინე, ვერ დავიძინე, ვერ დავიწრიალე, ხან ისე გადავბრუნდი, ხან ასე ვქენი თავი, ხან იქით მეორე მხარეს, ხან ვერ დავიძინე, ვერ დავიძინე. მეთქვი რა მჭირს ბიჭო და გამთენია შემეძინა რა ვარცი და ნეტაი არ ჩემძინებოდა ბიჭო, იქ დაიწყო ჩემი ტანჯვა. რა ტანჯვა წამო გადაიწყო, გამაგებია, რა ჩემ. სიზმარი ვნახე ბიჭო, რაც ხარ უბედურისებდი. რა სიზმარი ნახე, ამნაირი რო გაგამწარა კაცი. ითხრა აგერ ბიჭო, ის რო აი რა ქვია. იმაში ვიყავ, ჰოლივუდში. იმაში მთაზე რო აძერე რაღაც. ხო, ხო. ხო, ვიცი კაცო, მაგ ჰოლივუდში ვიყავ. ვიცი კაცო. ვარ მაგარ ადგილზე. ხო. ხო და მეხოვიან თავზე ეს ყველა ვის მოგწონს იქინა ქალი სულ ყველა ჩემთან არის ბიჭო. შე ანჯელინა ჯოლებიო და ე ჯენიფერა და ეგენი იგენი რა ვიცი ვინ არის ზოგს ყავა მოაქვს ზოგი მეფერება ზოგი მასაჟს ბიჭო სიზმარში მაინც მოყევი და მაგაში მაინც იყავი ალალი. სვა აფერისტი რო რამხელა კაცი ახლა გეყოლია არ გევიღვიძო ძმა 100 წლის მერე თუ ტყუილს მაცალე გითხრა ბიჭო. მერე? ხო და ეგ ქალები ხო არის და ნაზიკეც იქ არის ბიჭო. ე ჩემ აი კაცო მერე ბიჭო. ნაზიკეც ატყდა ბიჭო ბოი და ჩხუბი ატყდა ამ ჩემ მოფერებაზე და ჩემ დაყოფნაზე ბიჭო მაგრამ პატარა კია. მითხარე ბიჭო რა მომადგან ერწყვი აღარ შემილია. გითხრა მაცალე ხოცვაში ლეტვა ბიჭო ამ ჩემთან ყოფნაზე ბიჭო და კაროჩე და რო დაიღალე ჩხუბით ბიჭო ერთმანეთში მერე ჩხუბით გავმკვდარდეთ თუ ახლა და რა თქვეს თუ ის მე ილაპარაკეს რომ ანალიზები გევიკეთო თუ ახლა ჩვენო. ხო. და ვინც მეტჯერ არის კაცთანო ნამყოფიო იმის იყოსო. ე დნმ და ეგენი ეს ხო ხო და იმის იყოსო ჯიჯიკია. მერე ბიჭო. აქ არის მთავარი უბედურობა ახლა. რა მოხდა მერე? გეიკეთეს ეს ანალიზები. მერე ბიჭო. და ნაზიკებარ მე ამ დედა არი ბიჭო ნუ მაგ აი ბიჭო მე იყო ნაზიკია მე იყო. აი შენ მოგიდ აი შენ მაინც არ გამაცინა ამის ნაზიკია და ამის ჯენიფერ ლოპესი და ამას ე არ წავა ახლა ეს შობელ სახლი ორი კვირა კიდე არ წავა. გეტი მოშე გადაჩენი ეგ. არა, სამია, მე შენ რო გეუნელე. ის არის ასე ლაითად უნდა დალიო. კაცი არ უნდა გადადგე. რა თქმა უნდა, ბიჭო, ფეხზე უნდა იდგე და იყოს ჩამართული და ვაჟკაცი. გონება უნდა იყორებოდა და იცოდო შენი საქმე და გაგები. მოვისმინე ბიჭო, რაც შენ ბიჭო, მე ეხლა რა გითხარი, ნუ გიყვარს ეს რესკად უკან მიხედვალო. თავი გაქვს შებრუნებული. თავი შებრუნებული? ხო, შებრუნებული, აქეთ უნდა ქონდეს თავი აქეთ და რისამ მივადრიარო თანა. ბიჭო, მეტკინა ბიჭო, თავი მეტკინა ბიჭო. მე ისა ბიჭო, რაღაცა სხვა რაღაცაში არის საქმე. აი კოსტუმი რატო? კოსტუმი ბრალია ბიჭო, კოსტუმი მაცვია, სხვა ვერ გაუგეთ ეს ლუჩკა ამჯერ და ეს რა, აი იმის შემკელავი და ამჯერ რა კოსტუმი არის ეს რა? რა რა ეგ მე რა გაკეთია? რა დავაგდე ეგ როგორ? ბიჭო, მომისმინე. შეღებები არ დაგვილებია, ბევრი არა ჩვენ, მაგრამ შენ მე რას მეტოქებ ბიჭო, შენ ბიჭო, მე ვარ სმელია დიდგან. უარ შეგიძლია შენ მოუფელი? მე მეუბნე ბიჭო, მაგა. მოდი, ერთი წამით. ამოდი, მე მეჯახ. ერთი წამით. მობრძანდით. ეგი ნაზიკიას დაქალი თუ არ იყოს. შენ რას მეტოქები? მე ბიჭო, რო არ შეგიძლია თქვა, გეკითხე. ვის ეუბნები ბიჭო, მაგას მე მეუბნები, რო არ შემიძლია ბიჭო? მე მეუბნები ბიჭო, ძვლიანი ის რო ჭამო სალათა და ქინძმარში რო ჭამო, ქინძმარში თევზი ხარ გაგალეჯილი მთვრალი. მე მეუბნები ბიჭო, ბუმბელას პიროვნება? ვის ეუბნება? მობრძანდი! მობრძანდი! აქეთ მობრძანდი! აქეთ! ახლა! მობრძანდით ბატონო! მობრძანდით! აქეთ მობრძანდით! ქორწილებში გაიამე. ბიჭო! ხო. შენ რო ღვინოს ჭამ, იმდენი მელანა ფლაგლაში. ეი ბიჭო, შენ მეუბნები მაგას ხო გითხარი ბიჭო, მე ხო გითხარი ათასჯერ გითხარი. რომ შენ მეს მაშივე რომ მაჯობ გალაზონი მინდა ცხრილში შენოსვა მინდა ეღვინო ბიჭო, მე რა. ესე ბიჭო. მოდი ბიჭო, შენ გახსოვს იმ დღეს ჩემთან რო დავლიე და ტაქსით რო გამოგაცილე, კარგად იყავი თქო. 2 საათი გატარა ტაქსმა და უკან მოგიყვანა ისე მისამართს ვერ იხსენები მაშინ. ეი შენ რას მეუბნები ბიჭო, მე შტერი ვარ ახლა და ვერ მივაგენი სახლს ბიჭო. არ მევერდი სახლში აგე? მაგი მე გახლავარ აქ არა და მოხვიდო ძიებ რა იქნება. კაი ბიჭო, კაი ბიჭო. წადი ახლა შენ სახლში. მოდი, ადი მიდი შენ. წადი სახლში ახლა. მიდი შენ მიხედე შენ თავს, მე ავალ ბიჭო სახლში. არ მჭირდება მე შენ. წადი სახლში ახლა ტაქსი გააჩერე და გელოდები აგერ. მე შენ რო ჩაჯდები ტაქსში და დაждები და წახვალ და მე ვიქნები აქ. გადი ბიჭო შენ მიდი. აქა ვარ. ადი მივხედავ მე შენ. წადი ახლა სახლში, მიდი წადი და აგერ გელოდები აგერ. უშენოდ ახლა მე ახ სახლში არა ვარ, იცოდე. კარგად. გესმის ჭიჭიკია. კარგად. გელოდები ახლა აგერ დაგულებული მყოხარ მაგანე იცოდე. აი. მიმიყვანე მაგასი სახლში კარგად. უცხანი მე მას მერე ყველაფერს რა. აჯდები აგერ რა. ტელევიზორს უყურებ კარგად. დღეს კვარას თამაშია. აი ისე პულტი სად არის? პულტი ხომ ხო რა? აგერ არის პულტი. იგი რატო არ მუშაობს? ამას ელემენტები დაძეწყილი ელემენტებია, რატო არ ემას? რატო არ გამოუცორე ქალო პულტი ამ აი, ხო არ უყურებ ყველას თამაშს, არ მინდებო, არ მუშაობს. გამოვწვევი რა და ხვალ იმას უყურებ რაღაცა. რაღაც ჯიჯიგია რო დალეს, ბიჭო, მაგას მეუბნები მე. სახლშიო შემოგეცირე, ვაი შენ ტრიას უმეტ. გავაჩერო ახლა ტაქსო მოტორების მერე კი? ტაქსი! ტაქსი! გაუმარჯოს. გამარჯობა. თავისუფალი ხარ, ხო? კი, დაბრძანდით. თავისუფალი. იდე გამარჯობა. გამარჯობა. აბა საით? დაგაზე ვაჟაზე ძმა. ვაჟაზე ვართ, მადივცემულო უკვე. ვაჟაზე ვართ უკვე. აა ბიჭო, ეს 21-იანი და ცოტა ნელა იარე ბიჭო. გამარჯობა. მოგა. მოკლედ რა, მოკლედ რას იკლავს ეს კაცი თავს გამაგებიო, ესე ერთი შემამაცხონებულო, ცოტა მოუარე და მიხედე ჯანმრთელობას, არ შეიძლება? შაქარი მაღალი, ჰემოგლობინი დაბალი. რაღაცაში დასვი საშუალო არ შეიძლება? გამაგიჯამა. მობრძანდი. ო! გამარჯობა ჭიჭიკო ექიმო, როგორ გიკითხო, როგორ ბრძანდებით? ხო, კარგად ვარ, მე არა მიშავს. მოვიდა ჩემი ანალიზის პასუხები, აბა ერთი მithkhარი რა ხდება? მოკლედ ანალიზის პასუხები მოვიდა შენი გენაცვალო ჩემი თავი, მაგრამ შენ რა ფერდად იხარ ფეხზე, მე მიკვირს ძალიან ძმა რა. ხო. შენი ანალიზების პასუხებს ვკითხულობდი აგერ ზუსტად და ცოტა. მშვიდობა. ხო, მშვიდობა კი რაღაცინებს, ერთ შეგაჯი როგორ დღეს დაბადებულო მაინტერესებს რა. ნუ ახლა კაი ახლა ნუ დაფეთქებით რა, თან მამაოსთან დარეკე და წესის აგებაზე და პარაკლისებზე შეუთანხმდი თქვა, მასეც არ არის, მაგრამ უნდა მიხედო ცოტა ჯანმრთელობას. მე ბიჭო, დროზე მითხარი რა ხდება, თუ კაცი სადაც თავი მისკდება, კაცო, გუშინდელი ნალოთავები ვარ, მერე ბიჭები გამოვიდ უბანში მღეროდით, მიდი მოდი იყო, მიდი დროზე მითხარი კაცო. ეგ სულ არ არის შეცვლილი სკოლის მერე. შენ რა კითხვა? გაჯერდი მე რას მღეროდით, ერთი რას მღორინობდი? კითხრა? რა მდარინო? რიმ დარინო. შენ გენაცვლე რეპერტუარი რა სწორად შეგირჩევია. ხო, მიდი მიდი მითხარი ახლა მითხარი რა ხო, კაი მოვისმინე, იქ შენ კი გგონია ახლა რომ ასე სასაცილოდ არის საქმე, მაგრამ შენ გაქვს ჰემატოლოგიური დარღვევები რა. რა? ჰემატოლოგიური დარღვევები, შენი იმუნური სისტემა არის დაქვეითებული და ამიტომ ჩემო მეგობარო ელენთას უნდა დავემშვიდობოთ შენს. ხო და ბიჭო, არაფერს არ ურჩიოდო, რა? ახლა გამოვიარე როგორ იცი პროფილაქტიკის მიზნით რომ მეთქვი გავიცი რა ის პროფილაქტიკის მიზნით კი არა, სამჯერ ჩავაბადე პრინტერში ბიჭო, ის რა ქვია, თაბახის მურცნები გამოდიოდა დამოდიოდა შენი ანალიზის პასუხები და მომისმინე შენ არ გამოგადგებ ასე ცხოვრება მიზია. უნდა შეეშვა ასმას, ლოთობას, ხიმიანებს, არ უნდა მიხედო პატარა ჯანმრთელი ცხოვრების წესით უნდა იცხოვრო, ხო? ასაკში ხარ. ახლა გადამარჩინე ჭიჭიკო ექიმ. ახლა გადამარჩინე და რასაც მეტყვი იმას გავაკეთებ, ძმო. დიეტაზეც დავდგები, არც დავლევ, დასასვენებლადაც ვივლი, მოკლედ რასაც დამავალებ იმას გავაკეთებ. კაი, კაი, ხაი, ნუ ჩავარდე პანიკაში, ახლა მომისმინე, აგერ არ არის ახლა მაგის ერთი რთული ოპერაცია, რომ რაღაცა ელენთის ამოღება არ არის ისეთ მაგ არა, შენ თუ ხარ მზად, ხო, დღესვე შემიძლია გავაკეთო, საქმე ვეტყვი ეგ ბადრი ექიმს და გაგიკეთებს. ხო, რო გითხრა სიმართლე მზად არ ვარ, მაგისთვის არ ვიყავი მოსული. მე ოპერაცია რო გამეკეთებია, მაგრამ თუ ესე აუცილებელია უნდა გავაკეთო, კაცო, დღესვე გავაკეთო. ხო და მივხედოთ, მაშინ ჩადი ახლა შენ ქვევით. ხო. რეგისტრატურაში მიდი. ვიმნახო იქ. ხო, მოგვები, მე იქნებიან იქ და ჭიჭიკო ექიმი გამომიშვათ ხო ხარი და გააფორმებენ ის ყველაფერს და დღესვე გავაკეთოთ მაგ ოპერაცია. აი ჭიჭიკო შენ გენაცვალე ჩემი თავი. ეხლა მაგაზე მართლა არ ვიყავი მოსული, მაგრამ აღშფოთებული ვარ უკვე არა შემიძლია. აღშფოთებული კი არა, შენ კაი, ეხლა გავალ მაშინ მე შემოვლაზე და მიხედავ რა. მოდი. რა ხარ? ო, ვინ მოსულა? როგორ გიკითხო, როგორ? შენ რა შვები, რა ვახარ, აბა დაჯე. აი, ნორმალურად გავდივარ. აბა. რეაბილიტაციას ეს ნაკერებით შეხორცების პროცესში მედის და ვდგები ნელ-ნელა ჩვეულ ფორმაში. ხო, ჩვეულ ფორმაში, ჩვეულ ფორმას ნუ უბრუნდები და სხვა დალევა და ის უნდა იცო, ყველა გვაწოლი ახლა რა? კაი ხო, კაი, ხუმრობ კაცო, დამალევთ რა. მოკლედ, ესე იგი, შენთვის მაქვს ახლა მე ორი ამბავი. ხო. ერთი კაი, მეორე ცუდი, რომლით დავიწყო? აბა ცუდით დაიწყე ერთი. ესე იგი რა არის, იცი? ბადრი ექიმმა ხო გაგიკეთა შენ ოპერაცია, მაგრამ არ ვიცი ახლა ნასვამი იყო თუ წინა დღეს ქონდა ჩარტყმული თუ რაღაცა იყო და შეშლია ბიჭო და ელენთის მაგრამ რანაწლავი ამოღება. რას ქვია ბიჭო, შეშლი ეგ ექიმია თუ ვინ არის კაცო? რას ქვია, შეეშალა ბრმანაწლევი და ენეთა როგორ შეეშალა. ეგ არის ექიმი კაცო? რა ვიცი, ხდება ამნაირი რაღაცეები სახე, კაი ნუ გედეირები ახლა შენ კაცო. ეგ სულიერი ხო არ არის, ვიღაცა არის კაცო. კაი ამბავი გამოუშვი თუ მითხარი. კაი ამბავი ის არის რომ მართლენთა გაქვს გამოსაჭრელი. რას მეუბნები ჭიჭიკო შენ? მაგას დადის კაი გაჩერდი ახლა. მაგის და გაჩერდი მოდი. რა ქვია ეს მითხარი მაგას ნო. ვაი დედა, ვაი დედა, რა გლახად ვარ. ვაი დედა, მამა. რა გლახად, გიკვდები ქალო გონია და მოდი მამაქცი ყურადღება ჟურჟელს მერე გამეცი. კაი ერთი რა. მას ეკუთვნები შენ ორი წელიწადია და ხო ვერ მევესწარი იმ შავი კაბის ჩაცმას აჯამეთის ბაზრობაზე რომ ვიყო. ქალო, კი არ ვხადავ, მართლა ცუდად ვარ თქო, გეუბნები და მამაქცია ყურადღება რა იქნება. თუ კვდები მართლა უნდა მოკვდე. აბა ტყუილად რომ მოკვდე, გასვენებაში ფულს ვინმე იტანს მერე. ხო დამრჩა ეს ამდენი ვალი გადასახლდა. ქალო, მომისმინე აქ დაუძახე სასწრაფოს თუ არა. თუ გადავრჩი, იცოდე, ისეთი მე რამეს გიზამ, ხო? მაგას თუ მე ვესწარი, ხო? სასწრაფოსაც დაუძახე, სახანძროსაც და პოლიციასაც აქტივობი გაწეროს. რა შეცდო, ქალო, შენ რა აქტი უნდა დაწერო პოლიციაში? აბა აქტის თავი შენ აღარ გაგვაქვს. აიმე დედა რა ვაღლიცინა, ქალო, კვდები გონიერ ადამიანი. მე ვღლიცინობ კიდე. მოდი ქალო, რა გინდა, კვდები გლახად ვარ მომაქციე ყურადღება გეუბნები. კაი. აჰა. მე ვედი. აჰა. ოხ, დედა რა ვქნა. რაიო, რა შოვა ძლევს? მეიცადე. დამაცადე სიკვდილი. ეს ნემს აბარა საიშო შეინარჩუნეს ზიჩუმეო შენ მაგას ვერ ინარჩუნებ. რაიო? დედა. ოიმე, შენ მართლა წნევა არ გაქვს. 300 გაქვს 220. მე ვკვდები თქვა გეუბნები დარჩე დარეკე ქალო სასწრაფოში ადამიანი არ ხარ დარეკე სასწრაფო. ალო. საფიჩხის 40-ში მოვიდეს სასწრაფო. ხო, მთლად ისე ნუიზავთ ახლა რომ მართლა კაცის 40-ზე მოვიდეს. რა? კარგი. რაიო ქალო, რაიო რა გითხრა? ყველა ეკიპაჟი დაკავებული არისო. რომ გათავისუფლდებიან მოვა. ვაი მაგე მოუკავდათ ხელფასი და მე. გეშინია შენ. ვაი ჩემი ცოდვა, მაგეი რომ მოვლიან მე რა ხელს ვტარებ. კაი ახლა მომისმინე, მომისმინე, მაშინებ მომისმინე, არაფერს არ გაშია, შეეგუო ახლა მაგას. მომისმინე, არავინ იცის ახლა რა იქნება და ანდერძს მაინც დაგიბარებ, არა მოვლე. აი ახლა ჭიჭიკია რა ანდერძს? გაჩერდი ახლა ნუ მე დავებ ქალო. მომისმინე აგერ კარგად. ეს სახლი კარი და რაც მაქვს ყველაფერი ისედაც შენია მაგრამ ერთი რამე მინდა გთხოვ, რაც უნდა შემისრულო უეჭველი. ხო, შეგისრულებ, ყველაფერს შეგისრულებ. შენ ახლა მე-9 დღემდე არ გათხოვდები, ვინაირად გიყვარ ვარ მე და 40-ის მერე რა ვარც კი გათხოვდები კი არა რომ დააპირებ. ცოლად გაყევი ჩვენი მეზობელი კორპუსში რომ შალიკია ცხოვრობს, ხო იცი შენ, იცი მაგაცი. იმას გაყევი ცოლად. შენ ხო არ გადარეულ ხარ? შალიკიას რატო გავყვე? რატო უნდა გაყვე შალიკიას და დედა კაცია და რა ფერაც მე ვიტანჯები, ისე მინდა მაგენს რო დეიტანჯოს მაგის სახკარი მაგ. აი, შენ გადაგიშენდა თავი. დედაჩემთან მივდივარ ახლა მე. არ დამირეკო იცოდე. ჩემი ფეხი აღარ იქნება ამ სახლში. ახლა არ მატო ქალო ცუდად. ბიჭო, ბიჭიკია. გამართლა იგეგმა ბიჭო, იძლევის აპარატი რო გავაფუჭე. ამეიდე ვიღლიაში ათიანია მოდი ჩემთან. წამეიყვანე პიყვინიას მაპიტალო. შევესიე მე ახლავე შევტკაცავ ყველაფერს. არა ბიჭო გლახა უნდა იყო. კი, всё, დავიწყე, მოდი. ალო რა შობი, რა ვახარ? ჩამევედი ძმაო, აქეთა ვარ, კი, გუშინ ჩამოვფრინდი, გუშინ. მაგარია ძმაო, ევროპა, აპა რა არის, ახლა რა კითხვა? რა კითხვა არის, მაგრამ მაგარი ძმაო, რავი, რა გითხრა ახლა ძმაო, ჯერ ძმაო ჩახვალ ეს ყველაფერი გაფრიალებული, გაფრიალებული, მერე შენ ხა ფულიც იშოვება ძმაო, მერე ბიჭობა ჩვენი ყველა იქ არის ძმაო და რავი, ახლა დროსტარებაზე და გულაღობაზე არაფერს ვამბობ ძმაო, ხო იცი ახლა რა. ხო და მერე წამოდი ძმაო, წამოდი, შენც არ გინდა? რა ის ფრენის გეშინია, ბიჭო, რა ვაჩარიტინო, ბიჭო, ამხელა კაცი. შენ მომისმინე შენ თუ წამოხვალ ჩემთან ერთად ძმაო, ვერაფერს ვერ გეიგებ, ისე იმგზავრებ, ჩაქეცავ ჩემოდანში შენ გაგდებ საბარგუშში რო ჩახვალ, მიცურავ, მიფრინავ, ვერ გეიგებ ვერაფერს. მეუნე პასუხისმგებელი ვარ, ძმაო. ხო, მოკლედ აქეთ ვარ რა. კი ბატონო, საღამოსაც აქ ვიქნები, უბანში ვარ, ხო. კაი ძამე, კაი ისე რაც. გაუმარჯოს ჭიჭიკიას. აა, გაუმარჯოს. რა ხარ, როდის ჩამოვედი? გუშინ ჩამევედი, გუშინ. გუშინ ხო, მაგრამ შენ ერთი თვის წინ არ უნდა ჩამოსულიყავი ეს? ბიჭო, მე უნდა ჩამოსულიყავ ერთი თვის წინ, მაგრამ ისანი არ იყო, კობიდნას რეისები არ იყო რა. ხო და მერე მაშინ თბილისში უნდა ჩავფრინილიყავ, იგე? ხო და მე თქვი ახლა ამ თბილისში ჩადი, მერე აქედან იბოდიალი ამ თბილისიდან, იგი და დაველოდი ერთი თვე და დაინიშნა რეისები და გადმოვფრინდი და უცებ აქ 15 წუთში. რა შენ აღმეც. თბილისიდან სიარულს და რაო, მერე რა ხდება ევროპაში, მოღეები ერთი. რა ვიცი, ძმაო, მაგარი კაია ყველაფერი და ხა რა ხდება რა გითხრა, ხა ენა მე არ ვიცი მაგენის და ბიჭებთან ერთად ვიდექი ძმაო და რასაც აქან ლაპარაკობ, ბირჟაზე იმას ლაპარაკობენ იქან და მაგე გეგცოდინება რაღაც გამეორები ახლა. კაია, კაი. მეც ახლა იმაში ვარ რა, საბუთების მოგვარების პროცესში ვარ და გავარდები მეც მოხვევ ევროპაში. ხო, უნდა ჩეირბინო პატარა ხნა ახლა და რაც კაია, კი. კაი, გევედი, მაშინ გავარდი მე და თუ იქნები საღამოს შემოგირბენ გეგნახავ. კი, კაცო, აქა ვარ, აქ ვტრიალებ კარგად იყო. დავა, დავა. კარგად. Hello my friend, კი არა და ის გაუმარჯოს ბურო, რა ვახარ? შეგენაცვალ, კი, აქეთა ვარ, ხო? აი, ახლა ჩამევედი, ხო, ორი დღეა რა, გუშინ. შეგენაცვალ, იცოცხლე. ბანო, ბიჭო, ჯიჯიკია! რა ვახარ, ბიჭო? დაბრუნდი ბიჭო, ევროპებიდან და ამბებიდან და იმიდან და ამიდან. კი, ზამია, ჩამევედი. კაი, ევროპა? მაგარია, ბიჭო. მაგარია, შენ ესე იგი რა ჰაერი სხვანაირია ბიჭო ვაფშე. კაი კაცო. ბიჭო, ახლა მაგი ცოტა ხნით რომ მიდიხარ, მარტო მიტო გონია, ეგ მასე რო კაია თორე. რა არის ხა ევროპა, მასე გადასარევი და ლაპარაკობ, რა ის გადასარევი არ არის, ბიჭო, ჯერ მარტო სანახავი რამდენი რამეა, ბიჭო, იგინა გაგიჟდები, რა ნახი, ანუ რო ხარ ასე გაგიჟებული, ბიჭო, რა იყო? რას ქვია, ბიჭო, რა ვნახე, აქ რა საფრანგეთში ვიყავი, ძმაო, ეიფელის კოშკთან მივედი, ძმაო, ეიფელი, რა გრანდიოზულია და რა მაგარია ის, ძმაო, ჯერ რა სიმაღლეა, ძმაო. თან ტელევიზორში ისე კი არა, რომ მიღო მწვანეა, ბიჭო, ახლოდან, გეიგე? აპა, რა, ძმაო, მერე იცოდი იგი ზაფხულში იზრდება 15 სანტიმეტრი და ზამთარში პატარავდება ისევე, ძმაო. აბა. აი რა. შენ ხარ ჩემი. არა, ხო? მერე გადავირბინე იგი და საფრანგეთში კვარას თამაში რა რომ იყო. ხო, არა, ბაზარი არა. კვარას თამაში მაგარი იყო ძმაო. არა, კი, არა, ბაზარი არ არის ახლა ეიფელის კოშკი კი არის სანახავი, მე კი ბატონო. კი, სანახავი და კვარას თამაშიც რო იყავი, მაგიც მაგარია, მაგრამ არაფერი არ არის ახლა მასე განსაკუთრებულად მაგარი და შენ რა გითხრა აქეთ საფრანგეთიდან მერე გადევირბინე იტალიაში შევედი. ხო. დედა ბიჭო კოლიზეუმი ნახე ძმაო რო მე ძმაო პირი დამჩა ღია ძმაო. ჯერ რა რა ნაშენებია მარტო იცი? რა ნაშენები ძმაო. მე რას ვფიქრობ თუ იცი? სახლს რო ვაშენებდი აქ არა ცემენტნასილა რას მომბარეს მუშებმა. იქ არის წასული ძმაო იმის მშენებლობაზე გეუბნები მე ხო არ კინა ვერ მოანგრევ. ფაქტიურად შენი ნაშენებია. ხო, იგივე ვარ. გეუნები ძმაო, გეუნები. საოცარი ძმაო. მერე ახლა მე ვიფიქრე იტალიაში ვარ, ბარემ ჩამოსული ესპანეთში გადავირბე, ბარემ გავკარი ფეხი წევედი ესპანეთში ძმაო, დედა ბიჭო. მე ვუთხარი ახლა ესპანეთში რო ჩავა, მე ვუთხარი თოფურია სამშობლოდან. კაი. თოფურია სამშობლოდან ხარ და ჩვენ აქანა ვართო. კაი. აუ ძმა, დაატრიალდა ხალხი ძმაო, აბა ჭყინტი ყველს მოაქვს იქიდან ეს. იქ მეორე ეკალა გადაკვაზა, აბა ღვინო კაი, შენ გენაცვალე ბიჭო, კაროჩ, გავგიჟდი ძმაო, იქინე პატივები მისცეს ძმაო მე და თოფურია, მე მე მეშალა ღვიძნი, მე ვუთხარ, მე თქვა აღარ შემიძლია, გადავიპარე, წამევედი ძმაო, მტკეცე თავი გადავფრინდი ბელგიაში იქიდან. ვა. ეგრე. ბელგიაში გადავფრინდი და მერე წამოსვლის წინ ნახე ბელგია რა, ბელგიაში რა ნახე ახლა, ბელგიაში რა არის სანახავი რა? გაჩერდი, ბიჭო, რო არ იცი, გაჩერდი ძმაო. ჯერ მარტო მერედანზე რო გახვალ ძმაო, იქ ქანდაკებებია ძმაო და იქ ქანდაკებები და სასამართლო ბიჭო, წყალი გადმოდის, ეგ მე რა გაგიკვირდა ბიჭო ახლა რო აი ეგ ეიანცი აქაურობა და გაკიჟე. რა გაგიკვირდა კი არა, ჩვენთან მოედანზე დიდი კაცი დგას და ფსამს და მაგი გაგიკვირდა ბიჭო. შენ საოცრება და სანახაობა თუ გინდა მე მაქვს აგერ ბულბულის რამები პადვალში და წამოვიდი და განახე. მე იცი ახლა ვერ კოსტუმი მაცვი აგერ გაჩერდი ბიჭო ევროპა რო კაი იყო ჩემ დამასწრებდი მაგ სასვლა წამოდი. რას ქვია არ არის კი არა გაჩერდი ჩაჩატომ რაღაცა.